23 octombrie, Gelatis Monasterii Academiei Shenobashi Gasuliti Sesia Chatarda Sadat Sazogadoebas, Ftishoblis Tadzarze Mimdinari Samushaoebis Angarishi Zarudgines. Sesiaze Mozoulni Iqnen Dargi Specialistebi, Sakartvelos Sapatriarkos, Imeretis Mkharis Gubernis, Tribulis Municipalitetis Tvitmartvelobis Organota Tsarmomadgenlebi da Sva Daintereseebuli Pirebi. Amjamat Gelatis Ftishoblis Tadzris Arkhitekturuli Strukturis Sruli Riabilitabili Abilitația mimdinareobs, culturul memcudreobis eronuli saagentos ushualo zedamkhedvelobit, samshaoebs khelovnebis saertashoriso tsentri, Tbilisis sakhamtsipo samkhatro akademiis restauratsiis fakulteti da sakartvelos memcudreoba atarebs. Proekti Amerikis Elchis Didi Grantis, Soplio Bankis municipaluri ganvitarebis fondis da kulturuli memcudreobis datsvis eronuli saagentos tanadaphinasebit khortsieldeba. Proektis pirvel etapze gumbatis arkhitekturi Arhitekturuli da konstruktsiuli tsqobis detaluri shesavla chatarda aseve momzatda pirobebi istoriuli mochikuli kramitit gadakhulvisatvis. Amastanave gasvlit sesiaze sazogadoebas ftishmshoblis tadzarze dagegmili samomavlo samushaoebits tsarudgines. Kerzod ak msoplio bankis da munitsipaluri ganvitarebis fondis dafinansebit tadzris khvis zedapiris sruli konservatsia da aseve Amerikis saelchos dafinansebit gumbatisa da qelis ფრესკების მდგომარეობის კვლევა და გადაუდებელი კონსერვაცია განხორციელდება. Მზადდება ასევე ახალი მენეჯმენტ გეგმა, რაც გულისხმობს, რომ შესაბამ მოხდეს ზუსტად ტურისტული ბილიკების ეს დაგეგმა, რომ ძეგლის ინტერესები იყოს გამოჩენილი, ზუსტად კარგად წარმოდგეს ეს ძეგლი, უფრო დაფასებული იყოს, ვიდრე დღეს არის და მე ვფიქრობ ეს კონფერენციაც, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს, ჩვენც ვართ მათ შორის, მაგრამ პირველ რიგში ქალბატონ მაკადვალიშვილს, რომელმაც ესე ერთიანად თავი მოუყარა ყველა იმ უწყებას, ვისაც დიდი ინტერესი აქვს გელათის განვითარებაზე. 2017 წლიდან დაიწყო გელათის რეაბილიტაცია ამ უნიკალური ძეგლის და დღემდე განხორციელებული არის არაერთი სამუშაოები. შესაბამისად დღეს ამ კონფერენციაზე საუბარი იქნება და მსჯელობა იმაზე, თუ რაც გაკეთდა დაახლოებით ამ ბოლო 4-5 წლის განმავლობაში, ასევე წელს რა იგეგმება და მომავალ წელს ამ უახლესი 2 წლის განმავლობაში კიდე რა სახით მოხდება ამ უნიკალური ძეგლის რეაბილიტაცია. დღეს მომეცა საშუალება გავსაუბრებოდი ამერიკის საელჩოს კულტურულ ატაშეს, ბატონ ჯეიმს, რომლის კეთილის ნებით და ამერიკის საელჩოს კეთილის ნებით დღეს სრულდება უსერიოზულესი სამუშაო ღვთისმშობლის ტაძრის გუმბათის დახურვასთან დაკავშირებით, რომელიც ხორციელდება მოჭიქული კრამიტის მეშვეობით. ეს კრამიტი დამუშავებულია ხელით, ნიმუში არის აღებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად და მომავალი წლის მაისის თვეში უნდა დამთავრდეს. ასეთივე სერიოზული გეგმები აქვს მსოფლიო ბანკს. მსოფლიო ბანკის ინიციატივით მიმდინარეობს გუმბათის მხატვრობის რესტავრაციის სამუშაოები და დიდი ფულადი რესურსებია ამისთვის გამოყოფილი. ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ ამით ამ ტაძარზე ზრუნვით ისინი გამოხატავენ მსოფლიო მნიშვნელობის კულტურულ ძეგლზე ზრუნვას. Gasulitis sesiis mizania sazogadoebas miatsados detaluri informatsia mimdinare samushaoebze da tsarmoachinos Amerikis Sheertebuli Shtatebis saelchos tsvlili kartuli kulturuli memkvidreobis shenarchunebis sakmeshi. Amastan misi amotsana kulturuli memkvidreobis zeglis movla patronobashi adgilobrivi temis chartulobisa da adgilobrivi resursebis mobilizatsiis khelshetsqoba iqo. Საზოგადოება და საკმაოდ დაინტერესებული არის იმითით, თუ რა ხდება გელათში და რა სამუშაოები არის ჩატარებული და რა უნდა ჩატარდეს, რა იგეგმება. Სწორედ ამასთან დაკავშირებით ჩვენ შევკრიბეთ ის სპეციალისტების ჯგუფი, რომლებიც წარადგენენ ყველა თავის ნაწილს და უნდა აღინიშნოს, რომ აქ ერთდროულად მიმდინარეობს ორი პროექტი. მესამე პროექტი, რომლის სავარაუდოდ პრეზენტაცია მოხდება დღეს, ეს არის მსოფლიო ბანკისა და მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ შექმნილი პროექტი, ანუ რომელსაც ასევე ხელოვნების საერთაშორისო ცენტრი ახორციელებს. ეს არის ზედაპირის ღვთისმშობლის ტაძრის ქვის საპირეს კონსერვაცია, ჯერ კვლევა და შესაბამისად შემდეგ კონსერვაცია.
Gelatis monasters tavisi uagresa didi istoriuli da mkhatruli ghirebulebebit gamorcheuli adgili uchiravs, ara mkholod kartuli, aramed msoplio kulturis istoriashi, ris gamots monasteri UNESCO-s msoplio kulturuli memkvidreobis tsekltasiashia sheqvanili da amjamat misi renominatsiis protsesi mimdinareobs.